ბუტიკები, გადასასვლელები, საჯარო სივრცეები, ეს ის ჩამონათვალია, სადაც უსინათლოთა და მცირე მხედველთა საჭიროებები დღის წესრიგში დგას. ივანე ბაკურაძე მობილურით გადაღებული სიუჟეტის საშუალებით ერთხელ უკვე მოგვიყვა არსებული სიტუაციის შესახებ. კი ბატონო, და რავითარებაა დღეს ამ კუთხით, ჩვენ ამ საკითხს უბრუნდებით და ივანე ბაკურაძე არის დღეს ჩვენი სტუმარი, თემასთან დაკავშირებით. ივანე მობრძანდე და დეტალურად გითხარი, ახტება. გამარჯობა გიგა მაგდა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში. ჩვენ გვახსოვს შენ მიერ მომზადებული მობილურით გადაღებული სიუჟეტი, რომელიც რამდენიმე ნაწილად იყო გადაღებული და რამდენიმე სხვადასხვა პრობლემას ეხებოდა. უსინათლოთა ბილიკები იყო ერთ-ერთი მათგანი. როგორ ფიქრობ, რა შეიცვალა სიუჟეტის გადაღებაში? აი, მაყურებელი ახლა კადრში ხედავს ამ სიუჟეტს, რომელიც ივანე მომზადდა და საკმაოდ კარგად იყო აღბეჭდილი ბატონში არსებული პრობლემა. ეს არის უსინათლოთა ბილიკებზე გალაგებული სხვადასხვა ტიპის ობიექტები, მანქანები, პარკინგი, ღია კაფეები და ასე შემდეგ. დიახ, სანამუშოდ ამ თემაზე გადავიდოდე, მინდა პირადად პირველი ჰეშტეგსაც გამოეხმაურო, მინდა მიულოცო მთელ საქართველოს 100 წლის იუბილე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იუბილე, ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან საგანმანათლებლო სივრცეში გამოჩნდა უნივერსიტეტი, რომელსაც უკვე საუკუნის ისტორია აქვს და შენ როგორც ამ უნივერსიტეტის ნაწილ სტუდენტ, შენ გილოცავ ასე მთელ საქართველოს. ეხლა კი გადავიდეთ ბილიკებზე. დიახ. აი ეხლა გადავიდეთ უშუალოდ ბილიკებზე, თქვენ კარგად აღნიშნეთ, პირველი სიუჟეტი იყო სწორედ მობილურით გაკეთებული. მომზადებული და რიგი პრობლემები დღესაც კიდე რჩება. აი, როგორც ჩვენ ხედავდით, ეს ბილიკები არის ძალიან მნიშვნელოვანი უსინათლოებისთვის და მცირე მხედველებისთვისაც. გარდა ამისა, ეს ბილიკები უნდა იყოს განლაგებული მთელი ქალაქის მასშტაბით, რადგან მარტივად რომ ავიღოთ, თქვა A წერტილიდან გვინდა B წერტილში გადაადგილება, ამისთვის ამ აზრის გასაუბრებლად აუცილებელია, თუ ადამიანი არის უსინათლო მცირე მხედველი, მას ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ უსაფრთხოდ გადაადგილდეს. და ის საფრთხეები, რომლებიც უკვე იყო ნაჩვენები პირველ სიუჟეტში, შეიძლება ადამიანს ძალიან ძიმე ფიზიკური ტრამვები მიიღოს და ასე შემდეგ. ეს საფრთხეები ჯერ ბათუმში აღმოფრილი არ არის, როგორც ვთქვი. რიგი პრობლემები არის ისიც, რომ მართალია ეს ბილიკები კეთდება, მაგრამ მეორეა, როგორ კეთდება, რამდენად ხდება სტანდარტების დაცვა, კიდევ ერთი პრობლემა ხდება ამ ყველაფრის შეფასება, ზედამხედველობა და საბოლოო პროდუქტის ასე ვთქვათ, ჩაბარება, შეესაბამება თუ არა სტანდარტს, რამდენად ქმედითია და თუნდაც მარტივად რო ავიღოთ, თუ ტარდება მსგავსი ექსპერიმენტი, ოდესაც უსინათლო ადამიანი შეეხედველი ამ ბილიკებით ერთი წერტილი და მეორე წერტილში მივა თავისუფლება. მსგავსი ექსპერიმენტი შეხოთშორის მარიამ ბოლკოძის სიუჟეტში და ნახეთ რომ შეუძლებელი იყო ქალაქის მასშტაბით. ერთ მონაკვეთში არის ბილიკი და ქუჩა მთავრდება და შემდეგ რო შეუძლებელი წყლება მაშინ. დიახ, აი შეუძლებელია ტერიტორიიდან რო ავიყო, აი სადაც მე ვცხოვრობ, ეს ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლება, უბანი, დიახ, აი ქუჩის რეაბილიტაცია ეხლა მიმდინარეობს, მაგაც კეთდება ეს ბილიკები და კარგი იქნება თუ ყველაფერი სტანდარტით მოხდება. მესაც ვცხოვრობ იმ ქუჩაზე, დასრულდა რეაბილიტაცია, მაგრამ მსგავსი ფილები არ არის დაგებული და ჩვენ ქუჩაზე ასე რომ და კიდევ ერთი რაც პოზიტიური შეიძლება გამოჩნდეს ჩვენს ქალაქში ამ კუთხით და რითაც შეიძლება აიხსნას ეს ყველაფერი, რომ არის კარგი მოვლენა, ეს არის ხმოვანი შუქნიშნები, რომელიც თუნდაც ჩვენ სახალხო ჩართო ქონდა იმ ქუჩაზე, ეს არის დემეთავდებულის და პუშკინის ქუჩის კვეთები, სადაც არის ხმოვანი სიგნალით შუქნიშნები, სადაც შეიძლება რომ გადახვიდნენ, ეს კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ იყო დამის საერთო სურათი, ესე თქვა, დადებითისკენ შეიძლება ითქვას, რომ არ არის შეცვლილი, როგორც მე ჩოვლებრივი მოქალაქეა, როდესაც დავდივარ ქუჩაში და ვაკურდები, ის ბილიკები ისე მდგომარეობაშია და ნუ მოკლედ მოდი ახლა გადავიდეთ ამერიკულ კუთხეზე. დიახ, საინტერესო გარდა ეს იყო ყველაფერი ტექნიკური მხარე, გარდა ამისა პირველ რიგში ეს არის მატერიალური კუთხე, რო აღნიშნოთ, ანუ ტექნიკურად ამდენად გამართულია ბილიკები, მეორე ის არის არამატერიალური მხარე, ანუ ეს არის ცოდნა, განათლება, გამოცდილება. რა გამოწვევების წინაშე თქანან უშუალოდ დღეს ჩვენ საზოგადოების წევრები, რომლებიც ვთქვათ არიან უსინათლოები, მცირეხედველები, რა ვთქვათ რა ტიპის გამოცდილება შეიძლება მიიღოს, სწორედ ამის შესახებ მე მომამზადე სიუჟეტი, ეს ყველაფერი ხდება ამერიკულ კუთხეში, ნახოთ რა ხდება ამ სიუჟეტში და შემდეგ მოკლედ შევაჭრებთ. ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ ისე დაბრუნდებით ეთერში. მის ამერიკულ კუთხეში, ამერიკის საელჩოს დაფინანსებით შევიმუშავეთ კომპიუტერული კურსების შემსწავლელი მოდული უსინათლოებისათვისა და მცირემხედველთა მოქალაქეებისათვის. ამ მოდულის ფარგლებში სპეციალურად მოწვეული ტრენერები უზრუნველყოფენ იმას, რომ მოქალაქეებმა შეიძინონ კომპიუტერული უნარჩვევები და შემდეგ ამ უნარჩვევების მეშვეობით მოახდინონ სოციალიზაცია. ჩვენ კომპიუტერთან მიმართებაში ახლა ვსწავლობთ Word-ის ფაილის შექმნას და წერას და შენახვას მიუყვებით ასე რიგრიგობით და რა ვიცი ალბათ შევისწავლოთ მთლიან პროგრამას.
ამეტაბზე ეს არის მონაწილეთა პირველი ნაკადი და ჯამში 6 მონაწილე ყავს. ისინი შეერჩიეთ უსინათლოთა კავშირის დახმარებით, მათთან თანამშრომლობით. ეს პირველ ეტაპზე ერთგვარი საპილოტო კურსია და ეს რამდენადაც გაამართლებს, იმაზე იქნება დამოკიდებული მეორე ეტაპზე გაგრძელდება თუ არა პროექტი. ამ კონკრეტული პროგრამის ფარგლებში პროგრამის მონაწილეები იქნებიან მფლობელები იმ კომპიუტერულ უნარჩვევებისა, რომელიც გულისხმობს საოფისე პროგრამებთან მუშაობას, ინტერნეტის მოხმარებას და ყველა ის მოთხოვნა, რასაც ჩვეულებრივ დასაქმების სურვილის მქონე ადამიანი უნდა აკმაყოფილებდეს კომპიუტერული უნარჩვევების მიხედვით. გავეუფლეთ კომპიუტერს და გავიგებთ ჩვენი რაც გვინდა მიწერა, მოწერა თუ გაკეთება, უკეთესია ჩვენთვის. დამატებით ენებსაც რო ვისწავლიდეთ, უკეთესი იქნებოდა და უფრო გაღმავება ამ კომპიუტერის ცოდნისა, რა თქმა უნდა, აბა. სასურველი სიტუაცია. Ну да, вот это вот, да, да, да. Ну, парни, ну, ну, это вот так, серьёзно? პირველ ეტაპზე ამ ნაკადისათვის ამ 6 მონაწილის შერჩევა მოხერხდა უსინათლოთა კავშირთან თანამშრომლობით და ამ შემთხვევაში ტრენერების დახმარებით მოვიძიეთ 6 ბენეფიციარი. საომალოდ ინფორმაცია იქნება საჯარო ხელმისაწვდომი და განთავსდება ბათუმის ამერიკული კუთხის სოციალური ქსელის გვერდზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა მსურველს, რომელსაც პროგრამა შესაბამისია, იქნება საშუალება ონლაინ აპლიკაციის მეშვეობით გამოგზავნოს სარეგისტრაციო განაცხადი. ნამდვილად ძალიან სასარგებლო და აუცილებელი პროგრამა შემოგთავაზა ამერიკულმა კუთხემ. მაგდა ერთად დავამატებდი მაგ საკითხთან დაკავშირებით, პროგრამის მონაწილეები კარგ განწყობაზე იყვნენ, ძალიან ძალიან პოზიტიური და იმედის მომცველი იყო მათი კომენტარები, ვთქვათ ნაწილი, რომელმაც არ დაფიქსირა მხოლოდ ერთმა ადამიანმა გამოიჩინა ინიციატივა, თუმცა მეორე საკითხი რამდენად შეიძლება ეს პროგრამა ისეთი ვთქვათ უნარების ადამიანის ისეთი უნარების ვთქვათ შესწავლას და ასწავლას ან ისე ვთქვათ როგორც შეგვიქოს ან სპეციალიზირებას და მეორეა რამდენად შეძლეს ადამიანს უშუალოდ შრომის ბაზარზე დასაქმებას. ჩვენ ვიცით რომ საქართველოში რეალურად არის დასაქმების პრობლემა და კი როგორც ამბობენ იქ ძალიან დიდი მოლოდინები აქვს და იმედია სამომავლოდ მათი თითოეულის შრომა დაფასდება, მათი მოლოდინები გამართლდება და ისინი დასაქმებია. თორე საზრდელი ჩაპელი არის ძალიან კარგი დასაწყისი ასეთ პროგრამა ყოფილა ბათუმში და ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი. კიდევ ერთი ნათელი ესე ვთქვათ გამონათება შეიძლება ითქვას. ახლა შემდეგი საკითხზე მე უნდა გადავიდე, ჩვენ ვახსენეთ აქ იყო ქუჩების რეაბილიტაცია, რომელიც სამთავრობო პრეროგატივა, გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ბიზნეს სექტორის შესახებ. არის ესეთი გაგება ბიზნესში, სადაც სოციალური პასუხისმგებლობა, რაც გულისხმობს, რომ შენ თავზე იღებ, ვთქვათ, ისეთ აქტივობებში მონაწილეობას, რომელიც საერთო საზოგადოებრივ კეთილდღეობის ამაღლებას უწყობს ხელს. სწორედ ერთ-ერთი არ გეველება, მაგრამ არის კეთილდღეობა, რომელიც შეგვიძლია განახორციელოს. კოკოლის ეს არის კოკოლის მაგალითი, სადაც კომერციული რეკლამა. არაკომერციული რეკლამა, რა თქმა უნდა, ამას მოკლე ესე ვთქვათ პრეისტორია, აქ და ძალიან მოკლედ მოყვები. აქ ეხება ბრაილის შრიფტს, როდესაც კოკა-კოლამ გადაწყვიტა ეს კონკრეტული რეკლამა იყო კონცენტრირებული მექსიკისა და არგენტინის მიჯნობრივ ბაზრებზე და გძითად მოხერხდა როგორ, როდესაც გამოუშვა სპეციალური ქილებსაც იყო სახელები დაწერილი, დაუგზავნეს შერჩევითობის პრინციპით მომხარებლებს. მაგრამ ამ შერჩევით პრინციპში მოხდა ესეთი ადამიანები, რომლებიც იყვნენ ცირეთხედველები ან იყვნენ უსინათლოები, რომლებიც ვერ შეძლეს ამ ყველაფრის წაკითხვა, დანახვა, ანუ აღქმა და სწორედ აქედან გადგა საჭიროება, რომ ბრაილის შრიფტით განეთავსებინათ ამ ქილებზე და შეეძლოთ მათ ენახათ თუ რა შემაძლოს. საქართველოს ის გვაქვს მაგალითი მე მგონი. ხა, ეს არის ძალიან კარგი, ძალიან კარგი არის, როდესაც საერთაშორისო გამოცდილებას ფეხს აუბავს ქართული ბიზნესიც, ანუ ამ კუთხით ღვინოზე მაქვს საუბარი, როდესაც გამოშთა ღვინის ბრენდები, რომლებს ეტიკეტებს აქვს ბრაილის შრიფტი და შესაძლებელია რომ გაარჩიოს, აი მაყურებელიც ხედავს ეს ერთი კომპანიის ინოვაცია მე როგორც მივხვდი. დიახ, და არა მარტო ერთ-ერთი კომპანია, კიდე მეორე კომპანიაცაა, რომელიც სტაბილიზაციას და მიმბაძველებს ყავს ამ ყველაფერს. და ეს არ არის რთული, როგორც ვიცი და არ არის განსაკუთრებული სოციალური პასუხისმგებლობის გაზიარება, სადაც შეუძლია საკმაოდ კარგი სარეკლამო სულა იქნება ნებისმიერი კომპანიისთვის. რა თქმა უნდა, და შენ აძლევ მომხმარებელს არ დაგვაწყოს აუცილებლად ნავახსენო მომხმარებლის ფუნდამენტური უფლება არის ინფორმაციის უფლება, შესაბამისად ინფორმაცია საზოგადოების ნებისმიერ წევრისთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. შეიძლება ის ბოდიში გაწყვეტინებთ, ამას წინათ ერთ-ერთი საცხოვრებელ სახლში აუდიო
ვიყავდი ლიფტით, ვისარგებლე და ძალიან მესიამოვნებული, როდესაც ლიფტის ღილაკებზე იყო ბრაილი შრიფტით გამოყოფილი და ეს ძალიან ის კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია. შემდგომ უკვე გავაგრძელებ უკვე საქმეს, ჩვენ ვისაუბრეთ ესე ვთქვათ ბიზნეს სექტორზე. მეცნიერება არის განვითარება, მეცნიერება არის უწყვეტი პროცესი და ამის შესახებ მინდა ვისაუბრო. რა ხდება ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში? კი, აი პირველი სიუჟეტი, რომელიც მე მომამზადე, იქ იყო ერთ-ერთი ეკოლოკაციის პრინციპი ნახსენები, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო რაღაც კუთხით დანერგილი. მსგავსი ტიპის, ესე ვთქვათ, შეიძლება გამოგონება ითქვას ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკოლოკაცია ზოგადად ხასიათს თუ ნახავთ. ჩვენ ამ ყველაფერს ჩვენს მომამზადებულ სიუჟეტში ნახავთ, სადაც უშუალოდ ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი მისი გამოგონების შესახებ ამ გამოგონების გამოყენების ესე ვთქვათ ინსტრუქციას შემოგთავაზებ და მის სამომავლო პერსპექტივებს ნახოთ ვიდეო და დაბრუნდებით. ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც ესე ძალიან მაგარ რაღაცებს იგონებენ და ნახოთ ეს გამოგონება და მისი ავტორი, გავიცნოთ. პირველი იდეა წამოვიდა იქიდან, რომ ანუ ბათუმში არის ადგილები, სადაც შეუძლებელია გადაადგილება უსინათოთათვის. ეს გახლავთ ჩემი საბაკალავრო ნაშრომი, კომპიუტერული მეცნიერებათა ფაკულტეტის მეოთხე კურსის საბაკალავრო ნაშრომი. ეს გახლავთ ულტრაბელეთის სენსორი, რომელიც გამოსცემს ბგერას და შესაბამისად წინ რა დაბრკოლებას აქვს გარკვეულ მანძილზე ითვლის ამ ბგერას და შემდეგ მომხარებელს გადასცემს. ეს ყველაფერი თითოეული მომხმარებლისთვის ღია არის, კოდიც, დამზადებაც და ყველა შეუძლია მოვიდეს, მოგმართოს და დაвихმარებით თქო ამაში. პირველი აი კორპუსი რაც არის, ეს დავამზადეთ ფაბლაბში, სადაც ბიჭებმა დაგвихმარეს და 3D პრინტერის საშუალებით მოხდა ჩამოსმა. შემდეგ მიკროკონტროლერები, ელემენტები, ეს უკვე მარტივია, შევიძინეთ ინტერნეტის საშუალებით და შემდეგ კოდი უკვე დავწერეთ ჩვენით, გავმართეთ და ასე ვთქვათ ერთიანი პროდუქცია მივიღეთ საბოლოოდ. სამაგისტრო ნაშრომის შემდეგი გაგრძელება იქნება, რომ უფრო კომფორტული, პატარა იყოს და მომხმარებლისთვის მარტივი მოსახმარი იყოს. ამიტომ შემდეგი ნაშრომი და შემდეგი ეტაპი იქნება ის, რომ მოცულობით შევამცირო და უფრო კომპაქტური იყოს. ინოვაციური გამოგონების შესახებ და გამოს რა არსებობს თუ არა შანსი რომ გახდეს ეს ფართო მომხმარების კი სხვათაშორის საუბარში როდესაც აღნიშნე ნებისმიერ საჭიროების მქონე ადამიანს ვინც გამოთქვა სრულს ამ ნივთის შეძენაში ან დამზადებაში ისინი დაეხმარებიან რა თქმა უნდა სამაუდ გეგმავენ რომ ეს ყველაფერი შეამცირდეს და უფრო მეტად კომპაქტური გახადონ ეს მოწყობა ძალიან კარგია და ძალიან გავაკვირდეთ ისევ დაუბრუნდებ ჩემს პირველ სიტყვას ეს იყო ა პუნქტი და ბ პუნქტში გადაადგილება ჩვენ გზაზე ვისაუბრეთ ამ პუნქტებს შორის ახლა გადავიდეთ ბ ფუნქცია არის ერთ-ერთი დანიშნულების ადგილი. ეს შეიძლება იყოს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილი, აი მაგათა დავიღოთ კაფე, ბარი, კაფე იქნება ის ბარი იქნება, ეს იქნება ბიბლიოთეკა თუ სახელმწიფო დანიშნულების სერვისი, აქაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველაფერი იყოს მაქსიმალურად ხელმისაწვდომი საზოგადოების ნებისმიერ ადამიანისთვის. აი მაგისთვის არის ნათელი მაგალითები არის ბათუმში ავიღოთ თავისუფალი სივრცე, ეს არის სოციალური საწარმო, სადაც შეუძლია, სადაც დასაქმებულია შეზღუდული შეზღუდვის მქონე პირები, გარდა ამისა იქ ყველა საზოგადოების ნებისმიერ პირს შეუძლია მივიდეს და იყოს მომსახურება, ანუ არანაირი ბარიერი მათ არ ექნება და ასევე ნათელი მაგალითია მზიურის მაგალითი, ანუ ახალი მზიური, ესეც სოციალური საწარმო კონტესტ თბილისშია, სადაც გამოჩნდა მენიუ, რომელიც არის ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი, უკვე შეუძლია თუ ვინმე არის კაცი ხედავს ადამიანს ადამიანს უსინათლო მას შეუძლია დამოუკიდებლად შეარჩიოს მისთვის სასურველი საკვები, აი ვინმე მეორე პირის დახმარების გარეშე. არა და რა მარტივია, ყველა კაფე რესტორანმა ბათუმში რომ აი თვისოს და გააკეთოს ეს მსგავსი ტიპის ბრაილი შრიფტით მენიუ ძალიან ბევრი მომხმარებელი. ეხლა ესაც სოციალური პასუხისმგებლობის ნაწილია რა თქმა უნდა. რა ხდება ქალაქში, რა სიახლეები იგეგმება მიმართულებით? აი მივედით იქამდე, სადაც ესე თქვათ ნაწილ-ნაწილ მივდიოდით, ეს არის მუნიციპალური სერვისების მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. მე ჩვენ პირველი, როდესაც ვახსენეთ ბილიკები, რა თქმა უნდა მერიის მიერ ხორციელდება მათი მოპირკეთება, მაგრამ მნიშვნელოვანია კონკრეტული სტრატეგიის განსაზღვრა, კონკრეტული სტრატეგიის განსაზღვრა და ქმედითი ნაბიჯების გადადგმა. ამის შესახებ მე გავესაუბრე ქალაქ ბათუმის მერიის წარმომადგენელს,
რომელმაც ისაუბრა სამაულ გეგმების შესახებ, მე ამ ვიდეოს დაგიტოვებ, დაუტოვე ჩვენ მაყურებელს და იმედია, რომ ეს ყველაფერი იქნება ქმედითი და რა შეიძლება ალექსანდრე გვიპასუხებს კიდე. დროის მოკლე მონაკვეთში ეს ყველაფერი განხორციელდება და არ იქნება მხოლოდ ფურცელი, სადაც იქნება რაღაც კონკრეტული საკითხები. დიდი მადლობა იოანე. ეს მთავარი მიზანიც რომ ეს ყველაფერი არ დარჩეს მხოლოდ ეს კიდე დავამატებ, რომ ჩვენ როდესაც გავაკეთეთ ეს მობილურით, ან მე როდესაც გავაკეთე მობილურით, ეხლა უშუალოდ აი ამბებით მოვიდი, მაგრამ მე კიდევ დავბრუნდები ამ საკითხს, დავაკვირდები მოვლენებს და იმედია ძალიან მალე ეს ყველაფერი დადებითად შეიძლება. იოანე ბაკურაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ ნახავთ. მადლობა. ალექსანდრე თევზაძის კომენტარი მოვისმინო და შემდეგ ისევ დავბრუნდებით ეთერში და მადლობა იოანეს ამ ყველაფრისთვის. სამწუხაროდ ბოლო წლებში განხორციელებულმა ცალკეულმა აქციებმა მიმართულებით, როგორც მერიის მხრიდან, ისე სხვადასხვა უწყებების მხრიდან, არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ის შედეგი ვერ მოიტანა, რომელიც ჩვენ დღეს ჩვენ ქალაქს ჭირდება. არსებობდა მხოლოდ ცალკეული აქციები. მაგალითად, ვიძახი, მერია აცხადებდა ტენდერს, შიგნით იყო მოცემული უნივერსალური დიზაინის ასპექტები, მაგრამ ეს არ იყო სწორად გათვლილი, არ იყო შეთანხმებული, არ იყო სტანდარტებთან შესაბამისობაში. ეს პრობლემები საერთო ჯამში, რაც არსებობს ამდენი ხნის განმავლობაში, მოგცა ის სურათი, რაც დღეს ჩვენ გვაქვს. ეს არის გაწყვეტილი ბილიკები, ეს არის შეუძლებელი როცა არის გადახვიდე ეტლით და ასე შემდეგ. ზუსტად ამის გამოსწორება რომ მოხდეს, ამიტომ არის საჭირო საკანონმდებლო ბაზისის შექმნა, რაზეც დაშენდება უკვე ის, რაც კონკრეტული უნივერსალური დიზაინის მექანიკურ მხარეს მოგცემს და იმ ქალაქს მოგცემს, რომელიც ჩვენ გვჭირდება დღეს. აქ არის ლაპარაკი როგორც რეგულაციებზე უნივერსალური დიზაინის და ადაპტირების სამშენებლო მიმართულებით, ასევე შეშუმოპირების დასაქმებასთან ყველა მიმართულებას მოიცავს. დაფუძნებული იქნება საერთაშორისო კანონმდებლობაზე, რომელიც ამოსავალი წერტილი იქნება წამყვანი ქვეყნების და მორგებული ჩვენ რეალობაზე. მაქსიმალურად იქნება ჩართულობა როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების, ასევე თვითონ პიროვნულად შეშუმოპირებისგან გამომდინარე პიროვნულად ურთიერთობა გვექნება და ასე შეიქმნება თუ მხოლოდ ეს დოკუმენტი, რომელიც მომავალში უკვე იქნება ეფექტიანი და მოგცემს შედეგებს კონკრეტულს.